მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარიშვილი, თქვენ უყურებთ უხეშტეს დრაივს და დღევანდელ ვიდეოში თქვენ ნახავთ Nissan 350Z-ს. როგორც მიხვდით, დღევანდელი ვიდეოს გენერალური წარმოდგენია აჭარაბეთი. შეგვიძლია უკვე დავიწყოთ Z-ზე საუბარი, Z-ი უწოდოთ, არა Z, იმიტომ რომ ქართულად მეორად მარტივია. როდესაც ეს ავტომობილი გამოვიდა, ხალხი ფანჯრებიდან ხტებოდა, რომ ეს მანქანა დაენახა. ყველაფერთან ერთად ტრეკის დაკეტილია, გამოსავალს ვერ ხედავდით ერთი შეხედვით, თუმცა როგორც ნათქვამია, ერთი გამოსავალი ტრაკიდანაც არის. ზუსტად მაგიტომ ჩვენ ვიმყოფებით ჩვენ უსაყვარლეს ადგილას და ვიდეო დასაწყისში, როდესაც ჩვენ საყურადღებო ეს ფურცელი რო გამოდის ხოლმე, სადაც წერია, რომ ყველაფერი არის წესების დაცვით, ზუსტად მაგ წესებზე მინდა ვისაუბროთ. ჩვენ როდესაც ექსტრემალურად ვატარებთ ავტომობილს ქალაქში, ქალაქის პირობებში, სადაც აგრძალულია, ჩვენ წესებს ვიცავთ, არის დაკეტილი ტერიტორია და ჩვენი წარმომადგენლები დგანან დასაწყისში და დასასრულში. ამიტომ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ ვიღებთ, როდესაც არის გზა თავისუფალი და როდესაც არის უსაფრთხო ყველასთვის. გადავიდეთ უკვე ჩვენ მანქანაზე, აღარ მოგაბაზრებთ თავს, არც იმითი არ მოგაბაზრებთ თავს ამის ისტორიით, იმიტომ ძალიან დიდი ისტორია აქვს, ძალიან ბევრი ძველი მოდელი არსებობს, Z მოდელი. დღეს ვისაუბრებ 2003 წლიან 350Z-ზე, იაპონურად იგივე Fire Lady Z, Zoro, რომელიც არის ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი მოდელი და ამ ყველაფერს აგიხსნით, თუ რატო არის და რატო მომწონს ეს მანქანა. ისევ იმ წესებს უბრუნდები, უსაფრთხოების წესებს, ჩემი ოპერატორიც კი 2 მეტრიდან იღებს, ვარ დავარგულოთ ეგ წესები. მანქანაზეც კი დაუკიდეთ პირბადე, საიდანაც ჰაერი შედის ზრავში, მაგრამ ერთ წესში მაინც ვიჭედებით. ეს ავტომობილი არის ორკაციანი და ვერ ხვდებით ახლა ოპერატორი საჩავატიოთ, რომ გადამიღოს გვერდიდან. მოდი სტანდარტულად დავიწყოთ ვიზუალით. პირველი რაც შემიძლია ვთქვა, ეს ავტომობილი რო გამოვიდა, კი ძალიან ბევრს მოწონდა და ძალიან სხვანაირი ფორმები ქონდა, ესეთი დამგვალებული ფორმები იაპონელებს უყვართ და ჩემი აზრით ერთ-ერთი წარმატებული ფორმები იყო. ბევრი იძახის, რომ ძალიან მახინჯი იყო. მოდი მაგაზე ვიმსჯელოთ. ქარხული როდესაც გამოვიდა, რომელსაც არაფერი არ უყენია გარედან, როგორცაც მიჩვეულები ვართ დღესდღეობით, რომ ჩავწერთ გუგლში 350Z და რაღაცა გაბ***ლებულები რო ვარდება, რა თქმა უნდა ქარხული ეგეთი არ არის და ქარხული არის უბრალოდ ჩვეულებრივი. ჩვეულებრში გულისხმობ იმას, რომ აი გოგოები როგორც არიან, ხო? აი შეგიძლია გაიკეთო მაკიაჟი, რაღაც მაგაისტორო ფრჩხილები და ერთისო ძალიან მარტივად შეგიძლია გალამაზდე, თუ ოდნავ რაღაც შეუხედავი ხარ. აი კაცების შემთხვევაში, ხო, მაგას ვერ იზავ, თუ მახინჯი ხარ დაბადები და ბოლომდე მახინჯად რჩები. ანუ სიმახინჯაში რას გულისხმობ? ეს გოგო, მოდი გოგო დავარქვათ, შეგვიძლია მივეკუთვნოთ Fire Lady Z, ნუ სახელიც ეგეთი აქვს, ძალიან ნაზი. შეგვიძლია ძალიან მარტივად გავაკეთოთ. ეს ავტომობილი არის ზუსტად ის ავტომობილი, რომელიც იტანს ამ ტიუნინგს, ექსტერიერის და ვიზუალის ტიუნინგს ვიძახი. ნებისმიერი ბამპერიო დააყენო, ნებისმიერი ოდნავ ლამაზი დისკიო დააყენო, ეს მანქანა ეგრევე ხდება დრიფტ მონსტრი ვიზუალურად. ზუსტად მაგიტომ ვიძახი. ბამპერი აყენია სტანდარტული, როდესაც ჩემმა ძმაკაცმა იყიდა ეს ავტომობილი, ეყენა სხვა ბამპერი, მაგრამ უნდა და ქარხული ყოფილიყო, ქარხული ბამპერი დააყენა წინ და ეს სინატუჩის დაუყენა და ჩემი აზრით ძალიან ლამაზად გამოიყურება. იგივე შემიძლია ვთქვა ჰაერის შემშვებზე, საიდანაც ძრავი იღებს ჰაერს, ეს ქარხულად არ მოყვება, მაგრამ ძალიან იაფიღირს, ანუ შეგიძლიათ რომ დააყენოთ თქვენ ზეტებზე. ხელებს იქნებ ზვირიღირსო, მაგრამ ნუ რაღაცას მოიფიქრეთ, AliExpress-ზე ჩაწერთ და რაღაცა გამოგივათ და ესეთი ლამაზი ცხვირი შეგიძლიათ მიიღოთ. ფარზე მინდა ვისაუბრო რესტაილინგებს, ორჯერ გავუკეთე ამ მოდელს რესტაილინგი. ეს არის პირველი გამოშვება, ამიტომ ეს არის ჩვეულებრივი სტანდარტული, როდესაც პირველად მოევლინა ამ სამყაროს ესეთი ფარები და მინდა ვთქვა, რომ რესტაილინგამდეც ჩემი აზრით ძალიან ლამაზია. ну амазе კიდე წარმების სკენდება, ну ეგ უკვე თქვენი გემოვნებით, ხო ვიძახი, ამ მანქანაზე ბევრი რაღაცა დაყენება შეიძლება. კაპოტების არის 1000-ნაირი ვერსია, თუნდაც იგივე თამაშებში 350Z-ი ყველანაირ თამაშია, სადაც ავტომობილებზია თამაში, იმიტომ რომ ერთ-ერთი საამაყო და მოთხოვნადი ავტომობილია. გადავინახოთ გვერდზე. ერთ-ერთი ყველაზე JDM დისკები აყენია, ვორკები, ვორკმეისტერები, რომელიც ძალიან უხდება ამ მანქანას და ფერში ნუ ერთმანეთზე ნუ იდეალურად მიდის. იგივე ფართუკები, იუბკა, რაღაცა რაც გინდათ ის დავარქვათ, კარნიზები ჩვენ ენაზე, ესეც არ არის სტანდარტული, ძალიან უხდება და პირველი რაც მინდა ვთქვა ამ გვერდიდან ვიზუალზე, ძალიან მომეწონა, შეიძლება ბევრი ყურადღებას არ აქცევს, მეც დღეს რო დავაკვირდი ამ მანქანას, ძალიან მომეწონა, ეს არის კარეზე ეს ჭრილი, რომელიც შიგნით ყდება და ნუ რაღაცნაირად მთლიან დიზაინში ლამაზად ის. ფორმა, ანუ რაზე მივდივარ ახლა ზუსტად, აი ამის ტრაკისკენ მივდივარ. ამ ტრაკი აქვს განსხვავებული ამ მანქანას, თანთავა, აი ბრაზილიელების დუნდულა კევი მიმსგავსებ, იმიტომ რომ ძალიან მრგვალია, ულამაზესი ფორმებით არის, რაც ამ მანქანას ხდის განსხვავებულს, იმიტომ რომ ესეთი დიზაინი აქვს მხოლოდ და მხოლოდ Z მოდელების კატეგორიას. ანუ მაგ ხას მოყვებოდა ყოველთვის hatchback-ის სტილის ესეთი ტრაკი. 350Z-ი ზუსტად ამ დიზაინით იყო გამორჩეული. ბევრმა ვერ გააცნობია როგორ დიზაინი ქონდა, მაგრამ
ცოტა დროის გასვლის შემდეგ ყველა ძალიან მოწონდა ამის დიზაინი. იდეაში ამერიკულ ვერსიას როგორიც ყავს ჩვენ საჭე მარცხნივ აქვს, ეს არის 350 Z. და იაპონური ვერსიები მარჯვენა საჭიანები რომლებიც გამოდის ისენია Firelady Z, მაგრამ ნუ ამას ეს ნიშანი ლოგო მოყვა. ეს ქარხნულია, ეს მიკრობელი. კარგია. ვიხო საჭე ეხება, ჩვენ გულში წელას ხმას რაც გვაძლევს ეს ვიქის ხმა რომ მოდის, რაღაცნაირი ხმა რომ მოდის, თავისი სპეციფიური რომელიც სხვა მანქანებს არ აქვს. ამ გულში წელში რომელიც არის ბორლასი, რომელიც აყენია ძალიან კარგად ისმის და უფრო სასიამოვნოს ხდის ამ მანქანის წარებას. როდესაც ეს ავტომობილი გამოვიდა, მაშინ ფასით იყო 46 M-ის, ნუ როგორ გითხრათ, საქართველოსში ორივეს ერთ და იგივე ფასი ჰქონდა ხოლმე და ნუ ეგ იყო ყოველთვის სადაო საგანი. ზუსტად მაგიტომ უკვე გადავდივარ ზრაოზე და რატო ვადარებ 46, იმიტომ რომ ფასით იყო დაახლოებით ერთი და იგივე საქართველოსში, ნუ წლების წინ ვიზახი, ეხლა ეს უფრო გაუფასურდა, ანუ უფრო ბევრად იაფაჭე გუძლია შევიძინოთ ვიდრე 46 M3. ნუ ეს ეგრე ხდება ხოლმე, იმიტომ რომ M-ებს ზოგადად ძალიან რთულად უარდება ფასი, რაღაცას შეინარჩუნებენ, რაღაც სტანდარტულ ფასს და იმის ქვევით აღარ მოდის. თუ კარგ მდგომარეობაში რა თქმა უნდა. მოდი ჩავხედოთ. ეს არის ის VQ ძრავი, რომელიც გამოსცემს ამ არასტანდარტულ ხმას, რომელიც მოგწონს, რომელიც არის 3.5 ლიტრის, V6, V-ტიპის ძრავი არის. ალბათ მე მაგას ვაბრალებ, რომ ხმა იმით აქვს ცოტა სხვანაირი, იმიტომ რომ V-ტიპის არის და მithumetes უკვე როცულიან ამ გამშვე კოლექტორს და გლუში წელს და თავიდან ბოლომდე რო უკვე სხვა საყენებენ, რაღაც თავისებური ხმა დაკრავს, რომელიც ხალხს მოწონს. ესე იგი, ეს ძრავი გამოიმუშავებს 286 ხენიზალს და 371 ნიუტონს. რესტაილინგები რაც გამოვიდა მე ეს რევაპი და HR-ი, ისინი ცოტა გაუმჯობესას, ოდნავ მეტი ხენიზალი აქვს, მაგრამ უკვე მეორად ავტომობილებზე ვსაუბრობთ. პირველი რჩევა ჩემი რაც იქნება არის ისო, რაც შეიძლება შენახული იშოვოთ. რომელ წლიანი იქნება და რევაპი არის თუ რაღაც, ჩემი აზრი, ჩემი გადმოსახედიდან ის პატარ-პატარა ცხენები, რომელიც აქვს დამატებული 10 და 20, ალბათ მაგას ყურადღება აღარ უნდა მივაქციოთ. ყურადღება დღესდღეობით უნდა მივაქციოთ ამ ავტომობილის მდგომარეობას, რომ დიდხანს ვიდრე ვტავოთ და გაგვიცვლოს. გავაგრძელოთ ისევ საუბარი ამ ძრავზე. რო გითხათო, გამოირჩევა თავისი გამძლეობით, თუნდაც ძრავიან გადაცემათა კოლოფი, რომელიც ამ შემთხვევაში 6-ჩქარიანი მექანიკა გვაქვს, არ გამოირჩევა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ამ მანქანას სანამ გააფუჭებთ, იქამდე დრიფტს ისწავლით. ახან დრიფტ შევეხე, აქვე აგიხსნით ამას, თუ რატო უწევ რეკომენდაციას ამ ავტომობილს. ძალიან ბევრი გწერს ხოლმე პირაჩი და ასევე კომენტარებში, რომ აი რომელი მანქანა არის დრიფტისთვის კარგი. ეგ ცოტა ისეთი კითხვაა რა, ძალიან ცელი პასუხი შემიძლია გაგცეთ, მაგრამ დამწყებებთან მივიდეთ. მოდი, ეს ავტომობილი ქარხნულად ისეთი აღჭურვილი არის თავისი ტექნოლოგიით, ანუ თავის თუნდაც ზრავით, გადაცემათა კოლოფი და ბლოკირებული ხიდით და ფასი დღესდღეობით ისეთი აქვს შესაბამისი, რომ შეგვიძლია ჩვენ ეს ავტომობილი ქარხნული შევიძინოთ და დრიფტ ვისწავლოთ. მithumetes ამ ფილმები იცით როგორ მოქმედებს ჩვენ გემოვნებაზე. ტოკიო დრიფტში ეს ავტომობილი გამოჩნდა, მithumetes რამოდენიმე, თუ არ ვხვდები 3, ნუ მაგის მერე ძალიან ბევრ შეუყვარდა უკვე ეს მანქანა. შეგვიძლია უკვე დავაფაროთ კაპოტი და გავიაროთ და სალონშიც მოგიყვებით ამ ავტომობილთან დაკავშირებით, თუ რას ფიქრობ და რა ემოციებს მანიჭებ ზოგადად. რადგან დღესდღეობით აკრძალულია გვერდზე ჯდომა, ერთადერთი გამოსავალი ამ ორ ადგილიან ავტომობილში არის ის, რომ ინტერიერი გადავიღოთ ესე დისტანციით. და არსებობს კიდე მეორე გამოსავალი, რომელშიც დაგვეხმარა GoPro Club Georgia. მან მოგვამარაგა GoPro-ებით, ასევე სამაგრებით, აქსესუარებით, რაც გვჭირდებოდა და როგორც ხედავთ, ამ ავტომობილში ვიმყოფები მხოლოდ და მხოლოდ მე. ну марто ვარ ოპერატორი, გადავსვით მეორე მანქანაში და იქიდან გარეკადრებს იღებენ. უგმრესი მადლობა GoPro-ს, თუ ნებისმიერი რაიმე კითხვა გაგიჩნდათ, ან GoPro შეძენაგინათ, ან აქსესუარები, ან რაღაც ნებისმიერი მომსახურება და გაინტერესებთ, ლინკი აღწერაშია და შეგიძლიათ მიმართოთ. უგმრესი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ესეთ პერიოდში გვერდში დაგვედგა და ჩვენ ტესტ დრაივებს რაღაცა შემატეს კიდე. უკვე გადავიდეთ 350 Z-ის ინტერიერზე. როგორც ხედავთ, ორ ადგილიანია, სივრცე საკმაოდ ნორმალურია, მე სადაც ვივარ და მგზავრისთვისაც არის ადგილი გამოყოფილი. წინ ორი ადამიანი საკაიფო ძის და შეგიძლიათ კარგად მართო. რაც შეეხება საჭეზე მორგება, ნუ ეს როგორ გითხრათ,
კოსმოსურ ხომალდში მგონია თავი, ავტომობილი არის შემოკერებული ჩემ ტანზე, ზუსტად ესე ვითხოდი, პატარა შუშები, მაგრამ ხელს არ მიშლის, ხედვის არეალში ძალიან საკმაოდ კარგი აქვს წინ, რა თქმა უნდა, ეხა უკან დიდად ვერაფერს ვერ ხედავ, მაგრამ წინ და გვერდებზე, გვერდებზე რაც თავარია, ნუ კარგად ჩანს. Ну, წინ დიდი საქარემინა აქვს, რაც ხელს არ გვიშლის იმაშიო კარგად ავინახო და გვერდები არის ყველაზე მაგარი. დრივჩი რომ მიდიხარ, გვერდითა შუშები იმისთვის გჭირდება, რომ ყოველთვის გვერდით იყო და ისეთი კუთხით უნდა იარო, რომ აქეთა შუშიდან გვერდითა შუშებიდან იყურებოდე. Ну, მინიმუმ შენი ტრაკი, შენი ნომერი უნდა დაინახო დრივჩი. ეგ არის ნამდვილი დრივი მაღალ სიჩქარეზე. რაც შეეხება 350 ზეთის დრივს, ეს ის დრივი არ არის, რომ ადგილზე დავადუღოთ, იმიტომ რომ ეს თავისი ნიუტონი და ცხენი ზალა ერთის ნორმალურია, მისაღებია, მაგრამ პრობლემას ქმნის ამ ავტომობილის წონა. წონა რომელიც არის 1700 კილო. 1700 კილო არის ძალიან ძიმე ამ ცხენებთან შეფარდებით. ამას რო ქონოდა სიტყვაზე ტონა 200, ტონა 300 წონა, მაშინ იქნებოდა ეს ცხენი ზალა იდეალური, მაგრამ ნუ რას ვიზავთ, უნდა დავამჩადოთ, დიეტაზე დავსვათ, ეს სუმოისტი რამენაირად უნდა გადავიყვანოთ სხვა სპორტში, რომ ესეთი მძიმე აღარ იყოს ეს მანქანა. და გადაცემათა კოლუმზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ძალიან რთულად ირთვება, ძალიან რთულად ირთვება, იმას გულისხმობ, რომ ჩქარა როდესაც მინდა რომ სიჩქარეები შევცვალო, აი რაღაცნაირად გეგონება ტრაქტორში ვზივარო და ვერ ვთავ. ზუსტად მაგიტომ ერთ-ერთი მიზეზი არის, რომ გადაცემათა კოლუმი ფუჭდება, თუნდაც ცუდი გადართვით და ზოგადად სუსტი გადაცემათა კოლუმი აყენია, არ აქვს ის გამძლეობა, როგორც შეიძლება სხვა სპორტულ ავტომობილებში შეგხვდეს. ხიდი, აქაც პატარა პრობლემაა, მაგრამ ძალიან პატარა. 2003 წლიან Nissan-ზე, რომელშიც ვიმყოფებით ჩვენ, 2003 წლამდე რომელიც გამოდიოდა, ხიდები ოდნავ მაზავს. მაზავს იმას ნიშნავს, რომ იდეალურად არ ბლოკავს. არის მომენტები, სადაც ეს ხიდი იხსნება და იწყებს ერთი საბურავი, ერთი თვალი ტრიალს. Ну, ერთი ბორბლი ჩორს ვერ წავალთ გვერდულად, ამიტომ Nissan-მა ეგ გამოასწორა, როდესაც რესტაილინგი გამოუშვა, იქ უკვე დახვეწეს ეგ ხიდები და უკვე გადავიდა იმ ეტაპზე, რომ ეგ ხიდის პრობლემა აღარა აქვს და შეგვიძლია ამოვარტყოთ და დარწმუნებულები ვიყოთ 100% რომ ხიდი დაბლოკავს. Ну, არა უშავს, ერთი პატარა ჩეპე ვაპატიოთ ახლა Nissan-საც, ეგ ხიდი დიდი პრობლემა არ არის. კარგზეც შავასხავთ და მუშაობს, ზეთი იცით, რომელიც უნდა ჩაასხათ. ახლა ქართველებს კორონაზე მიზღული სიმღერა ვაპატიეთ, ისეთი კრინჯი დადეს და ეხა დიდი ამბავი, ეხა 350-ზე ხიდი 1000-ში ერთხელ მაზავდეს, ამიტომ პრობლემა არ არის. რაც შეეხება ინტერიერს, ისევ დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ 10 ჯერ ვახსენე ინტერიერი და სხვა რაღაცები მოგიხევით. კარგია, კომფორტულია. საჭე ვიზუალით არ გამოირჩევა, ეხა გვერდიდან ჩანს სავარაუდოდ რაღაცა ტაფა საჭია, მაგრამ ნუ ტარებაში ხელს ნამდვილად არ მიშლის. მაჩვენებლების დაფა, ანუ ეს მაჩვენებლები ძალიან ლამაზია, მექანიკურია, ყველაფერი არ არის ახ რაღაც ციფრებით აღჭურვილი. მინიმალისტურად, იაპონური სპორტული ავტომობილი, კუპე, ორკაციანი. რავი, სავარძლები, ტყავი სავარძლები გვაქვს, სადაც სხვათა შორის სავარძლების გაფობას კი გვაქვს აქ. ეგეც რა შეჭირდება, არ ვიცი, ამ მანქანას, მაგრამ ნუ არის და იყოს. აქ რაც უნდა გააკეთო, ერთ-ერთი ჩემი რჩევა ის არის, ჩააყენოთ ორი სპორტული სავარძელი და ააყენოთ სპორტული საჭე. დიდი ჰიდრავლიკური ხელის მუხრუჭი და всё, დამთავრდა. ამას არაფერი აღარ ჭირდება მეტი. არც ამის აბიუკის მასალა და ხარისხი არ უნდა გვაინტერესებდეს და არც ამის ალკანტარას ჭერი. ეს ალ უნდა ამოიღო, გადაყარო, ბარგალკა შემოაგდო, დადუგო და დანარჩენი აქსესუარები რაც ჩამოთვალე. Всё, ეხა უკვე გადავიდეთ მთავარზე, აღარ მოგაბეზრებ თავს. თავარი რისთვისაც თქვენ ეს ვიდეო ჩართე, ეს არის დრიფტი. ხო და დავიწყოთ დრიფტაობა ამ მანქანით ჩვენ უსაყვარლეს ადგილას. I hit record a drop, you can't ignore it. I'm transforming now these cars and planes, I'm always boarding. Just out touring down in Charlotte like I play for Hornets. When I'm performing, never boring, now you can't afford it. Champagne Perrier, finished friends on my face. Looking like I'm from the deep, these no Cartiers. Fucking deep, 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 bro. I'm making them a seat, bro. You know me, bro. Making noise, use a beat, bro. Neighborhood on the scene, neighborhood on the strip, neighborhood.
is a fetus. Don't sleep on me, Tempur-Pedic. That's a no, no, no. Spending dough for no reason. Got a ball head, Mr. Cleaner. Heard the big bags overseas, then we gon' go, go, go. Მოვედით დასასრულისკენ, საბოლოოდ დასკვნა გამოვუტანოთ ამ ავტომობილს, კარგია თუ ცუდი. გადავიდეთ მინუსებზე, მინუსები ქარხმულზე ვისაუბრებ. მინუსი არის ის, რომ წონა აქვს ძალიან დიდი, ეს წონა არ მომწონს, არის მინუსი. მინუსი არის ასევე ის სისუსტეები, რომელიც დღეს ვახსენე, გადაცემათა კოლოფი, იგივე ხიდი თუ ცოტა ძველი არის, ანუ მინუსში გულისხმობ, რომ ზოგჯერ იცის გამაზვა, გამოტოვება, არ დაბლოკოს. ისევ დაუბრუნდები M3-ს. ქარხმული ქარხმულზე შევადაროთ, რა თქმა უნდა, M3 ინტერიერით, ექსტერიერით და ყველაფრით ზოგადად ხარესხით ჯობია, იმიტომ უფრო მაღალი კლასია, ფასიც მეტყოლებს მაღაზე, მაგრამ მე რო არჩევანი მქონდეს, რატომღაც 350 Z-ს ავირჩევდი, იმიტომ რომ ვიზუალურად მომწონს, უფრო იმ დრიფტის სტილის მატარებელი არის ხასიათის, ამიტომ არჩევანს გავაკეთებდი ამაზე. ყველაფერი მოისმინეთ. ტარებით აქტოვანებული ვარ იმ თვალსაზრისით, რომ კარგი ავტომობილია, ზესტრაფი ავტომობილი ეს არ არის, მაგრამ ლამაზი, რომელიც დრიფტში მარტივად დგება. ბევრი რო აღარ ვილაპარაკო, მე მგონი ყველაფერი კარგად გადმოვეცი, რისი ახსნას მინდოდა ის აგიხსენით, დრიფტის ასე თუ ისე ალბათ მოგეწონათ, ვეცადეთ. ისღა დაგვრჩენია ალექსანდრე ნოდიას, მფლობელს ამ ავტომობილის. უთხრა ძალიან დიდი მადლობა, რომ ესეთ პირობებში გვათხოვ ავტომობილს და გვერდში დაგვიდგა. ასევე უღრმესი მადლობა გენერალ წარმდგენს ამ ვიდეოსი აჭარაბეთს, რომელიც გვერდში გვიდგას ამ ურთულეს პერიოდში. მე ვარ გიორგი სარეშული, ეს არის Nissan 350 Z-ი, იგივე Zoro Firelady. ეს იყო უხეში ტესტ დრაივი, მომავალ შეხვედრამდე, დროებით. ბიჭო, ეხა ერთ ზევი ქვევიდან ამოვა. მერე მოვტრიალდები და დამიქრია ზევიდან. გადავედი იქით, მინდოდა იქიდან შემევედი აპატიაში და მერე აქიდან გადმევედი ისავლე. თავისუფალ? აქ იგი არის ერთი ტესლის მოსახვევი, რა ვიცი, ნახეთ აბა. ყველია ცოტა. კიდე გასვამი გაგიკეთო. დღევანდელი ვიდეოს გენერალური წარმოდგენია. რატო ხდებოდა? ეხა შემიცვალე და მე რა ვიცი რატო ხდებოდა. ეგ შენი შუტყა იყო, მიდი. ო, მარა. გადავინაცვლოთ. არა, მოდი არ გადავინაცვლოთ. ვერ წდები. ესე იგი, ეს რავი გამოი. ეს. არ ჩასო. ამჯერად პეტლიჩკა მსხორპლეთ ყველა გადაღებაზე, ესე იგი რაღაც გიფუჭდება. ნუ, დაუნთავრეთ, ხო? ზარალი ხა. დავა, როგორია? აი, თავისი დადი, შეძმობას მისცავარ, თავარია გაზ დაეჭიო, თავისი მოძრაოს, ეგა არაფერი არ ჩედება, იმდა იჟდება ეს წაარტა, წამოარტა და ეგრევე ზანოში. დავედი, დავედი, შეიძლება.